მოგესალმებით. დღეს მე ახსნი მეორე დონის მეორე დავალებისთვის გრამატიკულ ნაწილს და ეს იქნება plurals მრავლობითები. ამასთან იქნება მიმართებითი ნაცვალსახელები, მიმართებითი ნიშნავს ანუ როდესაც მივუთითებთ ანუ ამ მითითებითი ნაცვალსახელები როგორც გნებავთ this as this as any that is those is it. ეს ჩვენ უკვე ასწავლი გვაქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან კარგად გავიმეორებთ, იმისთვის რომ კარგად დავიმახსოვროთ. და დავიწყოთ პირველი მრავლობითის წარმოება. We form the plural of most nouns by adding s. ჩვენ ვაწარმოებთ მრავლობითი, ესე იგი უმეტესი არსებითი სახელის მრავლობითებს s-ის დართვით. We form the plural of most nouns by adding s. მაგალითად, წარმოდგენილია ორი ფოტოაპარატი, ხო? იქნება cameras, camera 1. ეს მხოლოდ ეს ემატება cameras. შემდეგ სურათზე არის ორი სკამი. შესაბამისად, ერთი სკამი არის cheer, ორი სკამი cheers. გველები, ერთი გველი snake, ორი გველი, ანუ მეტი გველი, გველები ზოგადად snakes. თუთი ყუშები, ერთი თუთი ყუში parrot. თუთი ყუშები parrots და ექიმები ძალიან მნიშვნელოვანი ვინმე doctor and doctors yes okay მაგრამ we have some nouns which are uncountable ჩვენ ზოგიერთი არსებითი სახელები რომლებიც არიან უთვლადები and they have no plural და მათ არ აქვთ მრავლობითი აი აქ წესიც ასეთია some nouns are uncountable and they have no plural ზოგიერთი არსებითი სახელები არიან უთვლადები და მათ არ აქვთ მრავლობითი რიცხვი these are და ასეთები არიან bread ორი money ფული ფული უთვლადია cheese ყველი tea ყავ ჩაი coffee ყავა lemonade limonadi butter კარაქი chocolate შოკოლადი cola cola water წყალი jam jammy juice წვენი sugar შაქარი meat ხორცი wood ხის მასალა ხე ოღონდ ეს ის ხე არ არის რომელიც ამოდის და მიწიდან ამოდის და ასე შემდეგ არა ის tree არის wood არის ხის მასალა თვითონ როგორც ნივთიერება milk რძე paper არის გაზეთი ფურცელი და ასე შემდეგ an is not used with uncountable nouns. შესაბამისად, is და an არტიკლებს ჩვენ არ ვიყენებთ უთვლად არსებით სახელებთან. Some is used instead. და სამი გამოიყენება ამის ნაცვლად. აი ნახოთ ახლა მაგალითად არასდროს არ ვიტყვით a bread. არა, ვიტყვით some bread, some money, some cheese, some tea, some coffee და ასე შემდეგ. არც ამას არ ვიტყვით manis cheese, იმიტომ რომ მრავლობითები არა აქვს, ვთქვით, ხო? შესაბამისად, ჩვენ ეს ყოველთვის უნდა გამოვიყენოთ და წინადადებებს ჩასვლათ როგორც მხოლობითები. ამასთან კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ e და n არტიკლები არ გამოიყენება უთვლად არსებით სახელებთან.